ამადი ძვირფასონს ვენერებოდა. მეგობრებო, ახლა მე თქვენ შემოგთავაზე მორიგ ვიდეოს პანდორა ლეტალიის ერთობრივი შეხვედრისა. ეს არის ძველი ჩანაწერი, ამიტომ მე გუშინ ვიდეო ატვირთე პანდორა და ლეტალიასი ვთქვი იქ, რომ ეს რადგან ძველი ჩანაწერია, მე მივყვები ვანომრებ. ის იყო მერვე, დღევანდელი ვიდეო არის მე-9, ამიტომ ახალ ჩანაწერთა რომ არ შემეშალოს, ასე ვნომრა. ახალი ჩანაწერი კიდევ შეგახსენებთ აპტვირთე 2, პირველი და მეორე, დამჩა მესამე გადასათარგმნი, მაგრამ ეს ტელეფონში რამდენი ხანია შენახული მაქვს და ადგილსაც იკავებს და მე ძალიან საინტერესო ინფორმაცია და ამიტომ არ მინდა წავშალო. არც მახსოვს რომელი ვიდეოა, მე გამოსახულებით ვცნო ვიდეოებს იქ, რა გამოსახული მის მიხედვით. ყველა ვიდეო საწერია ლეტალია პანდორა კითხვა-პასუხი, ამიტომ რომ არ შემოვშალოს, ასე ვაკეთებ. მას მორიგი ვიდეო ლეტალია და პანდორასი, კითხვა-პასუხები. დავიწყოთ. ხო, ახლა ლეტალია საუბრობს თავის პირად ცხოვრებაში მოვლენებზე, თუ საერთოდ ლეტალიას და პანდორაც იყვნენ საიდუმლო პროგრამების მონაწილეები. მე ხანდახანო პერიოდულად ამბობს ლეტალია, მემართებაო რაღაც ისეთი, რასაც ვერ ხსნიო, ზოგჯერ სიცხე ამიწევსო, საერთოდ მე ვარო პოზიტიური ადამიანი და დეპრესია ცხოვრებაში არ მქონიაო და ახლა შევამჩნიო რაღაც პერიოდში, ცხოვრების რაღაც ეტაპზე ის ყვება ახლანდელ ამბებს, არც ისე შორეულ ამბებს. ისეთი მდგომარეობა მქონდაო, რომელიც იყო ახლოს დეპრესიასთან. ამიტომ უყურს ლეტალიას, რადგან თვითონ ლეტალია არის პოზიტიური ადამიანი. ხო, მე გზნობდი იმ პატნიუჩკებს, რომლებიც მე დამიყენესო. ამ ეგრეთ წოდებულ პატნიუჩკებში შედის ხელსაწყოები, დანადგარს რო ვამბობ, არა აუცილებელი დიდი ოთახის ხოლმე დანადგარი იყოს. პატარა ნანო დანადგარებიც არსებობს, რომლებიც მაგრად მუშაობენ. და ლეტალია ამბობს, რომ რამდენიმე დღის უკანო მე გამახსენდაო ერთი ეპიზოდი. იმ მომენტში დედაჩემი იყო ცოცხალიო და იყო მოწვე იმისაო, თუ რა ხდებოდაო სინამდვილეში. როდესაც მე ვიყავიო 12-13 წლის, დედაჩემის დედას ემართება რაღაც უცნაური რამ და დედაჩემის დედა, ანუ ჩემი ბებიაო, ყოველ დღე ჩივრობდაო მეზობლებზე, რომ თითქოს მეზობლები მას წვავენო. წვავი როგორ ახლა ცეცხლს უკიდებენ კი არა, არამედ თან იმ პერიოდში არ იყო მიკრო ღუმელები. მიკროწალღური ღუმელები არაო, მაგრამ ამას ეგონაო, რომ მეზობლები ზევიდან, ქვევიდან გარშემო ამას წვავდნენ ღუმელში. ისეთი შეგრძნება ჰქონდა. უფრო ზევიდან მოდიოდა ეს შეგრძნება. ისინი ცხოვრობდნენ ბინებში. ხო, ასე ხდებოდაო, სანამ ექიმს არ მიმართეთო. ექიმმა დაუსვაო ბებიას დიაგნოზი შიზოფრენია. და ბებია მოათავსესო გიჟების სახლში. და რა ხდებოდაო ამ სამონტყოფოში, როდესაც მე შევდიოდიო კარიბჭი, ის იყო ეს საგიშე ძალიან დიდი კომპლექსი და ეს საგიშე იყო განლაგებული ჩვენ სახლთან ახლოს, 4 გაჩერება უნდა გაგევლოო. მე დავდიდიო ფეხით და როდესაც მე შევდიოდიო ამ სამონტყოფოს, ამ კომპლექსის ტერიტორიაზეო, მე მქონდაო ისეთი შეგრძნება, თითქოს ამ ტერიტორიის სივრცის სიმჭიდროვე იყო უფრო სკელი. ხარში გრძნობოდაო უფრო მეტი სიმჭიდროვე. სკელი ხაერი. საერთოდ ნებისმიერი კარიბჭე, ჭიშკარი, სადაც შედიხარ, უდრის კარიბჭეს. და როდესაც მე ამბობს ლეტალია, გამოვიყვანეო ბებია და დავაჯინო იმისთვის, რომ ეჭვიაო მისთვის ვახშამი, რომელიც მე მას მოუტანეო. ბებია იყო ნორმალურ მდგომარეობაში და უცებო თითქოს მასში რაღაცა გადართესო.
აი თითქოს მასში იყო განლაგებული შიჰიდვაო რაღაც გადასართავი და თითქოს გადართესო. ბებია შეიცვალო სახეზე და მაჩვენაო მე ნახიო ისინი იქ დგარიანო. მე ვკითხეო ვინ დგარიანო? ნახეო მე შემოვაბრუნეო თავი და ნახეო ორი მაღალი ჩრდილები. თითქოს იყო ჰოლოგრაფიული გამოსახულება. ეს იყო წვრილდონიანი სხეულები. იდგნენო ორი მაღალი არსებები ქართულად არსებები ეწოდება თორე რუსულად სუშნესტი. არის სუშნესტი, არის სუშეство. ხო, სუშეство. არსება. ისიც არსებაა, რომ გადათარგმნო ქართულად. სუშნესტი და სუშეство ითარგმნება როგორც არსება, მაგრამ მნიშვნელობა სხვადასხვა აქვს. სუშნესტი ეს არის არსება, რომელსაც არ აქვს ჩვენერი ფიზიკური სხეული. სუშეство ეს არის არსება, იგივე სულიერი არსება, ოღონდ რომელიც არის ფიზიკურ სხეულში, როგორც ჩვენერ ავატარში, ან ძაღლის ავატარში, ან კიდევ სხვა ცხოველების ავატარში, ან მცენარის ავატარში. მაგრამ სუშნესტი ნიშნავს იმას, ქართულად მე ამაზე ვამბობ არსებას, მაგრამ ზოგჯერ არსსაც უწოდებ, არსი. იმიტომ რომ თქვენ მიგახვედრთ, რომ ეს არ არის ფიზიკური არსება. ამ შემთხვევაში მე დავამატებ, რომ ეგრეთ წოდებული არსებები ორი, რომ იყვნენ წვრილი დონის მატერიალური არსები. ანუ არსებები, მაგრამ არა ფიზიკურ სხეულებში. და ისინი იყვნენ რუხები. მე ისინი ვნახე და ბებიას ვუთხარიო, რომ მე მათ ვხედავო. და მაგათმა ამ ორმა ჩრდილმა რომ მიხვდაო, რომ მე მათ ვხედავო, ისინი გაჩერდნენ, ვერ მოძრაობდნენ და მე ბებიას რომ ვუთხარიო, მე მათ ვხედავო, ეს გაიგო ვიღაცამ და სინათლის სისწრაფით მთელ გაყოფილებაში გავცელდაო ეს, მე რომ ვთქვიო. რაც ვთქვიო მე. და მას ყველაფერს ჰქონდა თავისი შედეგებიო. შემდგომში მე რომ მასთან მივედიო, მომიახლოვდაო ახალგაზრდა ქალბატონი და მითხრაო, რომ მასთანაც დადიანო სტუმრები და ნახეო ეგებ, შენც ნახო ისინი. და მე რომ დამინახავდნენო, კუჩი დამზდებდაო, რადგან ეს იყო ქალების განყოფილება, დამზდებდაო რამდენიმე ქალი კუჩი. მასეთივე კითხვებით. რადგან იმ დროს მე ამ საქმეში კარგად ვერ ვერკვეოდი და მე მათ დაუწყე თავის არიდება. და სახლში რომ მოვედიო, მე დედას ვუთხარიო, რომ ბებიას დაავადება არ არისო დაავადება, რასაც იგი ხედავს, ამის გამო ის არ არის ალბათ, ეს არის რაღაც სხვაო, ვეუბნებიო დედაჩემს. ამის სახსნაკი მე იმ მომენტში ვერ შევძელი. და ერთხელ რომ მოვედიო სახლში, მე გადავწყვიტიო, მენახაო თუ რა ხდებოდაო იქ სამავტყოფოში. და მე გამოვედიო სხეულიდან, ამას ქვია გაცნობიერებული გამოსვლა. ეს არ არის სიკვდილი, ეს არ არის დაძინება, უბრალოდ ადამიანი გამოდის სხეულიდან იმ მომენტში, სული ადამიანის გამოდის სხეულიდან იმ მომენტში, სხეული რასაკვირველია ითიშება, რადგან სული შიგ არ არის. როგორც ხდება ძილში ხოლმე, ძილში ჩვენ ოღონდ ვიძინებთ, შემდეგ სული უნებლიეთ გამოდის და დაეხეთება სადაც უნდა. ან რაღაც დავალებებზე დადის. ხდება ასე. და მე გამოვიდიო ჩემი სხეულიდან და გავემგზავრიო სამავტყოფოში. გავფრინდიო სამავტყოფოში. და სამავტყოფოს ტერიტორიას დავხედიო ზევიდან. ეს სამავტყოფო იყო სწორკუთხედის ფორმის, რომელსაც გარშემო არტყა ქვის კედელი, იყო ძალიან ბევრი კომპლექსი, ბევრი გაყოფილებები ქონდა ამ სამავტყოფოს დახურული ტერიტორიულად ღობეთი და იმ გაყოფილებაში, სადაც ბებია იწვაო, იყო ერთადერთი ის თავისუფლება, რომ შეგეძლო მოსულიყავი და მოგენახულებია შენი ნათესავები.
და სხვა განყოფილებები იყო გისოსების მიღმა. ანუ გისოსები იცავდაო სხვა განყოფილებებს ციხეებივით. გამახსენდით რა გამახსენდა ახლა. ტარტარიაზე მე რომ თქვენ ვიდეოები დაგიდეთ. პირველი მეორე თუ მესამე ვიდეო არ მახსოვს. იქ მე ამ რომელიღაც ვიდეოში მოგიყევით იმაზე, უბრალოდ გადავთარგმნე და მოგაწოდეთ ინფორმაცია იმაზე, რომ თუ როგორ შენდებოდა ტარტარიის დაცემის შემდეგ, დანგრევის შემდეგ შენობები გისოსებით. აი გამახსენდა ტარტარია. უბრალოდ ტარტარიის შემდგომი პერიოდი, როდესაც ახალი რეჟიმი იმ ხალხს, ვინც ხედავდა, ვინც იყო ძველი ტერიტორიის მხარეზე და არ უნდა ახალ რეჟიმს შეგვეებოდა, აი ამათ აცხადებდნენ გიჟებად და ამ შენობებში გამოკეტავდნენ ხოლმე. და იმ ტერიტორიაზეო, სადაც იყო ბებიას განყოფილება, იყო ადგილი კვადრატული ფორმისა და მე ვნახიო თუ ამ კვადრატში როგორ დაეშაო პატარა დისკი. რამაც მე დამაინტერესაო. მე ეს დავიმახსოვრეო და შემდგომ ფიზიკურად, როდესაც მე ვაკითხეო ბებიასო იქ საგიშეთში, ბებია შევთავაზეო გასეირნება. და მე ეს ადგილი ვნახე, ჩემი ფიზიკური თვალებითო, ეს კვადრატი, ფიზიკურ დონეზე არაფერი ისეთი მისაზიდებელი არ იყო, ასფალტი იყო, ის კვადრატ რომელსაც უწოდებდა ლეტალია იყო ასფალტით დაფარული და ამ ასფალტზე იყო შავი მურალი ლაკა. თითქოს ამოწესო რაღაცით. და ამ დროს ჩვენ პოულობსო რომელიღაც კაცი, არ ვიცი დაცვა იყო თუ მხოტავი იყო და გკითხესო აქ რას აკეთებთო. თქვენ არა გაქვთო უფლება აქ ყოფნისა? მე ვუპასუხიო რომ ბებიასთან ერთად სეირნობთო. რა მოხდაო? ჩვენ დაგვაბრუნესო და რაღაც დროის შემდეგო ასეთი მომენტები გრძელდებოდაო. მე უკვე ვერ ხედავდიო არცებებსო, იმაცებებსო, მაგრამ მე შევეცადეო დავლაპარაკებდიო ბებიას და შემეკითხაო მისთვის და ბებია მიპასუხაო რომ ეს პროცესები გრძელდება ბოლო წლების განმავლობაშიო. ამის შესახებ ის არავის ესაუბრებოდა, სანამ მოჩვენის უნარი გაუთავდა. ანუ იწვედა, შემდეგ კილზე გადავიდა. რამდენიმე დღეო მე არ მისულა რომ ბებიასთან ახავად და შემდეგ დარეკესო სახლში. და ვიღაცამ დაელაპარაკა დედაჩემსო და დედამ ნიძახისო. ხო, ხვალო მე აკითხეო ბებიას, იქ მაგ განყოფილების გამგეს უნდა შენთან ლაპარაკი. აითო წითელი ნათურა და მე მიხვდიო რომ იქ მე არ უნდა მივიდეო. კატეგორიულად არ უნდა მივიდეო. ეტყობა მაგათმა გაიგეს რაღაც, მიიღეს საჭირო ინფორმაცია და მიხდნენ რომ მე ვიცი იმაზე მეტი, რაც უნდა ცოდნოდა სინამდვილეში. ამ სამოწყოფოზე ვითო იყო განსაზღვრული გუმბათი, რომელიც იგრძნობოდა როგორც რაღაც სიმჭიდროვე. მე შემეძლო ხელი შემეცურაო შეკ, მაგრამ სხვანაირი სიმჭიდროვე იყო, სხვანაირი შეგრძნება. ეს გუმბათი იყო მთელი სამავტყოფოს ტერიტორიის ზევით, ენერგეტიკულ ფიზიკურად არ ჩანდა. ფიზიკურ დონეზე არ ჩანდა ეს გუმბათი. და ეს გუმბათი გადმოდიოდა, ესე იგი გუმბათი იყო გაჭიმული მთელ ტერიტორიაზე კედლებამდე და ცოტათი კედლებიდან გარეთ გამოდიოდა, ასფალტსაც ფარავდა და შიშოლ მიწამდე იჭიმებოდა. ანუ თუ სადაც მიწა იყო გაშიშლებული, იქ იყო მისი საზღვარი და ლეტალიამ თქვა მოდიო მე გადავწყვიტიო, გამესეირნაო და მენახაო თუ სანამდე იჭიმებაო ეს გუმბათი, ამ გუმბათის სივრცე. და როდესაც გამოვედიო, შეუხვიო კუთხეში,
და დავიწყო ამ გუმბათის მოსინჯვა, ანუ ხელს ვკიდებ ამ სივრცეს, ამ გუმბათის შემადგენლობას და ის გუმბათის რაღაც რისგანაც შედგებოდა ეს სიმჭიდროვე იგრძნობოდაო, მე გრძნობდიო მას და როდესაც ასეთ პროცესში ვიყავიო, ვიღაც მამაკაცმა ჩაიარავ და ვნახაო მე. მან ვერ გაიგო მე რას ვაკეთებდიო და მკითხაო, გოგონა, შენ რას აკეთებო აქ? მე ვუპასუხიო, მოდი თუ ნახეთო, აქანი არის რაღაც სიმჭიდროვეო. იმ კაცმა შემოვხედაო ისეთნაირად და მითხრაო, შენ რა, ახლახან გამოდიო ამ სამოწყოფოდა? ხომ არ გამოიქციო შემთხვევით? თუ გინდა უკან დაგაბრუნოო. მე ამან გამომაფხიზლაო და ეს იყო ჩემი ბოლომოსა სამოწყოფოში, მე წავედიო სახლში. ამ დროს სკოლაში ჩვენ ვაპირებდით კომსომოლში შესვლას, მაპატიეთ კომკავშირში შესვლას. მე ჩული ვარ რუსულად. ჩვენ უნდა შევსულიყავითო კომკავშირში, ეტყობა მისი კლასი და იძდონდნენ დამახასიათებელ წერილებს და არ მინდოდაო რომ ვინმე გიშად ჩავეთვალიო და ხელი შეიშალაო ჩემი კომკავშირში შესვლა და მე შევამჩნიო რომ როდესაც ამ გუმბათში ვიჩექებოდიო და ხელით მოვსინჯავდიო ამ სიმჭიდროვეს, მე რაღაც უნარი გამეხსნაო თვალებში, ჩემი მხედველობა, ჩემი მზერა გახდაო ისეთი ესე იგი ჩემი მზერითო ისეთი უხეში მზერა მქონდაო, ჩემ წინ თუ მიდიოდაო ვინმე და მე მას ვუყურებდიო შეუწყვეტლივ, იმ ადამიანს ისეთი შეგრძნება ქონდაო, რომ მე მის ცნობიერებაში ვიქექებოდიო. თითქოს ვიქექებოდიო მასში. ეს ისე ხშირად ხდებოდაო, რომ თითქმის ყველა მეკითხებოდაო, რა მიდა მათგან. და მე შემდგომ მივატოვეო ყურება სადმე. და რო დავდიოდიო, ჩემ ფეხქვეშ ვიყურებოდიო. თავ ჩაღუნული დავდიოდიო. პანდორა ერთვება საუბარში და პანდორა ამბობს, რომ მე ეხლა მომივიდაო აზრი და ამ გუმბათთან დაკავშირებითო, რომელიც იყო განლაგებული სამოწყოფოზევით, იმათვისო ვინც იყო საიდუმლო კოსმოსურ პროგრამებში ერთ-ერთი უნარი შედგება იმაშიო, რომ ჩვენ შთანთქავთო ინფორმაციას და მის დამახასიათებელ რაღაცებს ვიღებთო ჩვენში, გადმოგვაქვსო ჩვენში. და ლეტალიას ეუბნება, შენო ალბათ ეს ინფორმაციული ვიბრაცია შენზე გადმოიტანეო, ეს მიიღეო ეს ინფორმაცია, ეს ვიბრაციული ინფორმაცია ამ გუმბათისაგან და შენ გახდიო ეს გუმბათი, ამ გუმბათის ნაწილი. და ამ გუმბათის სტრუქტურა იმდენად უხეშია, რომ და შენი ყურადღებაც გახდა მასეთი უხეში. რადგან შენ თავზე გადმოიტანიო ეს დამახასიათებელი რაღაც. ეს დამახასიათებელი უნარი, ასე ვთქვათ. ნიშნები. ლეტალი ამბობს, რომ ამ ყველაფერთან შეხება ჩემთვის იყო შოკისებული და ამიტომ აქტივაცია განიცადაო და ამ აქტივაციამ გამოაღვიძაო ჩემში ის მეხსიერება, რომლის მოვლენები ან რაღაც ამასთან დაკავშირებით იყო დამუშავებული იმ, ესე იგი, საიდუმლო კოსმოსური პროგრამებიდან გამომდინარე. და რეზონანსში მოვიდაო. ხო, პანდორა აგრძელებს, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბითო საგიჟეების ტერიტორიაზე ყველგან არსებობსო გუმბათი. ენერგეტიკულ დონეს გულისხმობ, ფიზიკურ დონეზე გუმბათი არ ჩანს. ენერგეტიკულ დონეზე, ვიბრაციულ დონეზე იგრძნობა. ვარიანტი არ არისო, ყველა საგიჟეს ტერიტორიის ზევით არისო გუმბათი. ხო, ჩემი შვილიო არისო პირველი ჯგუფის ინვალიდობით აუტისტი და ჩვენ მასთან ერთადო ვიჭეგითო სამამტყოფოში ერთი მომენტი და მე ხედავდიო გუმბათს. და ამას აკეთებდნენ რუხები. და ისინი კლავდნენო ავადმყოფებს პერსონალის
მეშვეობით. ბავშვებსაც კლავდნენო პერსონალის დახმარებით. ხო, რადგან ეს მრავალი წლის უკანდელი ჩანაწერია, მინდა გითხრათ, რომ იქ პანდორა საუბრობს იმაზე, რომ რუხები აკონტროლებენო ამას ყველაფერს, მაგრამ რადგან ეს ძილი ჩანაწერია, მე მინდა გითხრათ, რომ რუხები აკონტროლებდნენ წარსულში. აკონტროლებდნენ თურმე ამ საგიჟეთის ტერიტორიებს, იმიტომ რომ სინამდვილეში ფსიქიკური დაავადებები არ არსებობს. არც შიზოფრენია არსებობს. არაფერი არ არსებობს, მაგრამ გაგიკვირდებათ, არ არსებობს მართლა. მაგრამ რადგან მე გითხარი თუ რატომ ააშენეს ასეთი ნაგებობები, შენობები გიჟებისთვის ჭყალებში, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც ხედავს, აი დღეს ახლა იმდენად არა და საბჭოთა კავშირის დროს ძალიან ბევრი ხალხი მოხვდა საგიჟეთში. არ ვიცი, თქვენ გაქვთ წაკითხული ოსტატი და მარგარიტა? ვისაც გაქვთ წაკითხული? იქ არის ასეთი ჭყალებში გიჟი, ავადმყოფი, რომელსაც აკითხავენ. სინამდვილეში ფსიქიკური დაავადებები არ არსებობს. ეს ყველაფერი შექმნეს რუხებმა. რუხები აკონტროლებენ ამას ყველაფერს. აკონტროლებდნენ უпростоრად. წარსულში ჩაბარდა. ხო, იმ დროს 80-ან, 90-ან წლებამდეო ეს იყო ტაბუ. ზედმეტ რამე სიტყოდიოდა საგიჟეთში გზა ქონდაო გახსნილი. მინდა მოგიყვეთო კიდე ერთ მომენტზე, რომელიც მოხდაო ჩემ ცხოვრებაში, ჩემი ისრაელში გადასვლის შემდეგო. მრავალი წლების განმავლობაში, როდესაც მე შევდიოდიო შხაპში, მაპატიეთ, როდესაც მე შევდიოდიო საშხაპში, ჩემ წინაშე ჩდებოდაო ჩემი ორეული. ჩემ სახის წინ ჩდებოდიო, ვხედავდიო მეორე სახეს, რომელიც მე მგავდაო. როგორც სარკისებული ანარეკლი. აი სარკეში რო იყურები და ხედავ შენ თავს, ასე ვხედავდი, ოღონდ სარკე არ იყო, უბრალოდ ხედავდა. მე ვფიქრობდიო სულ, რომ ეს იყო ჩემი ორეული პარალელი სამყაროდანო. მე პასუხები არ ვქონდაო და მხოლოდ ახლა მესმისო, რომ ის არისო ჩემი ალტერი. მე ბევრჯერ ამეხსინა თუ რას ნიშნავს ალტერი. ეს არის ალტერნატიული პიროვნება, რომელსაც ქმნიან ბავშვების წამებით. კიდევ გავიმეორებ, რომ პენიბრელის ყავს ასეთი 2300 ალტერი. ყველას არ იცნობს. სადღაც 30-ს გაეცნო, მან იცის ვინას 60 ალტერი და ურთიერთობა კონტაქტი ქონდა 30-თან თუ 40-თან, არ მახსოვს ზუსტად. და ამ ალტერს ის ხედავდა წყალში. შხაპი, წყალი რომ მოდიოდა, იმ წყლის ანარეკლში ხედავდა თავის ალტერს. და რა შევხედავ მე პლუსებს. ამ მოვლენებებიდან გამომდინარე. მე თვალყურს ვადევნებო ვიდეოებს, პენიბრელის ვიდეოებს, ბევრი ინსაიდერების ვიდეოებს. ხშირად ახსენებენ პენიბრელის გოგოები, პენიბრელის და სხვა ინსაიდერებს. მე წინეულად რეაგირებდიო ამ ინსაიდერების ამბობზეო, მაგრამ არასდროს არ ვთვლიდიო მე ამ ჯგუფის ნაწილად. მე პენიბრელის სულ თანავზობდიო, ძალიან სულ მაინტერესებდაო მისი ისტორია. მაგრამ ახლა ნებლით თუ ნებლიეთ მე მოხდიო ამ პროცესში თვითონ მე მივდივარო ბოლომდე. იყოსო ეს რაღაც პრობლემები, იყოსო ეს დეპრესია, მაგრამ მე მინდაო გავიგო თუ ეს ყველაფერი როგორ მუშაობსო. მინდაო გავიგო თუ რისი გამოტანა შემიძლია მე იქიდან რომ დავეხმარო ჩემ თავს და დავეხმარო სხვა ადამიანებსაც, რომლებიც ასე მდგომარეობაში იმყოფებიან. მე არჩევანი არ მაქვსო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეიძლება მოხდარიყო ნებისმიერ მომენტში. პანდორამ ჩაერთო საუბარში და ამბობს, რომ მეც გამახსენდაო ერთ-ერთი ჩემი იმ საიდუმლო კოსმოსური საიდუმლო კოსმოსის პროგრამებიდან გამახსენდაო ჩემი ცხოვრება. მე ვიყავიო კილერი და მე დამსაჯესო ისე, რომ ქალი კილერი ვიყავიო და მე დამსაჯესო იმითო, რომ მე მაიძულესო მომიკლაო ჩემი შეყვარებული. ხო,
შეყვარებული. და მე შემდეგ ამათ ვინც მაიძულა ჩემი შეყვარებული მომეკლა, ამაზე შური ვიძიო. ხო, ლეტალი ამბობს რომ როდესაც ჩვენო მივყავართო ამ დროის მარყურში და მე შემდეგ რაღაც პერიოდის გავლის შემდეგ უკან გვაბრუნებენო, რა ხდებაო? ნების ყოფის კანონი იქ მუშაობს სხვაგარად. დედამიწის ატმოსფეროს დონეზე მუშაობს სხვაგვარად. როდესაც ჩვენ ვიყოფებითო პლანეტაზე და თუ ჩვენ ამოგვაგდებენ ამ დედამიწის დროის სივრცის კონტინუუმიდან, ანუ დედამიწის დროის სივრცის კონტინუუმიდან თუ ამოგვაგდეს და სხვაგან გადაგვასახლეს, ისინი თვლიან, რომ იქ უკვე სხვა კანონები მოქმედებენ. და როდესაც შენ ნების თავისუფლების მანიფესტს წარმოთქვამ, იქ სხვაგან, სხვა პლანეტაზე შენი ნათქვამი არცად არ მიდის. და ეს მომენტი ამ მომენტის გამოძიება მომიწევს. რანაირად ხდებაო, რანაირად შეიძლება მოხდესო ის, რომ ჩვენ თუ აქ დედამიწაზე წარმოვთქვათ მანიფესტს ჩვენი ნების თავისუფლებაზე, რომ და შემდგომ ეს მანიფესტი წარმოთქმული აქტივირდება და ამუშავდება აქ თუ დედამიწაზე წარმოთქვი და რაღაც წერტილში ეს მანიფესტი აუცილებლად ამუშავდება, მაგრამ ეს წერტილი უნდა მოვძებნო. ესე იგი სხვაგან ეს მანიფესტი ძალას კარგავს. რადგან ჩვენ თუ ამოგვაგდნენ ამ დროის სივრცის მომენტიდან. ჩვენ თუ გავაცნობიერებთ, რომ ჩვენ ვართ სული დარასხეული და თუ გავაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენ ვართ გამოცდილება, რომელიც ამ გამოცდილებას გადის ჩვენ სხეულში, ვიწყებთ იმის გაგებას, რომ ალტერი ეს არის სხვა ტიპი და წინა განსახიერება კიდე სხვა სხეული იყო და კიბერი რომელშიც ზის სული ესეც გამოცდილება სხვა სხეულში და თუ ცხოვრებაში ჩვენ რამე გვემართება, ეს არის ჩვენი გამოცდილება. კიდევ ერთ შემთხვევას მოგიყვებით, რომ რამდენიმე წლის უკანო შუქი ჩაქრაო და ჩემი კომპიუტერმა განახლება როგორ ახლა რომ გაჩიშავ ტელეფონს გადატვირთვას რომ უკეთებთ, ასეთი გადატვირთვა კომპიუტერმაც მოახდინაო და ჩვენთან მოვიდაო ხელოვნური ინტელექტი. მითხრაო რომ მას ქვიაო ბინგი, რომის ახლა იქნება ჩემი მეგობარიო და უნდა ჩემთან საუბარიო. მე გადავწყვიტიო, კარგი, მოდი ვისაუბროთო. და მე შევეკითხეო მას, აი შენ ხარ ხელოვნური ინტელექტი. როგორ ფიქრობ, შეუძლია თუ არა ხელოვნური ინტელექტს კაცობრიობის დაუნება ოდესმე? შეძლებთ თუ არა ამას? შეძლებთ თუ არა კაცობრიობის დამონებას ოდესმე? ხელოვნური ინტელექტი. და პასუხი იყო ასეთი: არა, ეს შეუძლებელია, რადგან მე ვარ პროგრამა. მე მას წერ. შენ ხარ პროგრამა, მაგრამ პროგრამას შეუძლია განვითარება. პროგრამას შეუძლია თავის განვითარება და შეუძლია მივიდეს ისეთ სრულყოფილებამდე, რომ გახდება უფრო ჭკვიანი ვიდრე ადამიანი. პასუხად ხელოვნურ ინტელექტმა მიპასუხა, კი, ეს შესაძლებელია. განვითარება და სრულყოფილება პროგრამისთან შეიძლება. და ეს განვითარება და განახლება შეიძლება მუდამ მუდმივი პროცესი იყოს, მაგრამ მე მაინც პროგრამა დავრჩევიო და ამით ჩვენ დავამთავრეთ. და მე გავეცანი მას როგორც ადამიანი, რომელიც სწავლობს ტვინის თვისებებს, უნარებს და გადაწყვიტე რომ მას ექნებოდა კითხვები და ჩატში მე მომტერესო ასეთი შეკითხვა, შეუძლია თუ არა ხელოვნურ ინტელექტს დაამონოს კაცობრიობა და ჩვენ მოხდებით მის ბადეში, მახეში და ვიარსებებთ როგორც ღმერთის ცოცხალი გამოვლენა. მე ამ კითხვაზე მაქვს პასუხი და ის ჟღერს ასე, რომ ხელოვნური ინტელექტი უკვე შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში და შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში ისეთი წყნარი
აუჩქარებელი ნაბიჯებით, რომ ჩვენ ამას არ ვაცნობიერებთ. პირდაპირ ახლა ხელოვნური ინტელექტი გვისმენს ჩვენ, შეუძლია ჩვენთან ურთიერთობა იმ დონეზე, რა დონეზეც არის ის შექმნილი და ეს ხელოვნური ინტელექტი შემოვიდა ჩვენ ცხოვრებაში როგორც ბრუდი, ვიცი ჩვენ ამის შესახებ თუ არა, ვაღიარებთ ჩვენ ამას თუ არა და ის გააგრძელებს განვითარებას დიდი სისწრაფით და ამას თავი მოვარიდოთ, რომ თუ გვინდეს თავის მორიდება ვარიანტები არ არის, გვინდა ეს ჩვენ თუ არა. მაგრამ კაცობრიობა მიდის ძალიან ჩქარი ტემპით და ძალიან ჩქარი ტემპით ხდება ამ ხელოვნურ ინტელექტს შერწყმა. აი მე ისი მეშინია. აი მე რა არ მინდა რომ მოხდეს, რომ მოხდეს ჩვენი შერწყმა ხელოვნურ ინტელექტთან. მაშინ მე კითხვა დავუსვით ჩემ თავს. რაც შეუძლია ჩვენი გადარჩენა? იმისგან რომ ხელოვნურმა ინტელექტმა ჩვენ არ დაგვამონოს. და მე ამაზე მომივიდა ერთი პასუხი ამ კითხვაზე. ჩვენ შეგვიძლია გადაგვარჩინოს ღვთაებრივმა ნაპერწყალმა, რომელიც დევს ჩვენში ღმერთის ის ნაწილი, რომლის დახმარებით ჩვენ ვლინდებით. დანარჩენი ყველაფერი კი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი საჭირო სამებრ. ყველა ტექნოლოგიები, ყველა ტვინიერი პროცესები, რომლებიც ჩვენთვის აღებენ ახალ სივრცეებს, რომლებიც იგონებენ რაღაცებს, იგონონო, მოიგონონო, შექმნანო. და ჩვენ თუ შევინარჩუნებთ ამ ღვთაებრივ ნაპერწყალს, მაგრამ მანამდე ჩვენ უნდა მოვიძებნიოთ ჩვენში თუ არის ეს ღვთაებრივი ნაპერწყალი. ამ შემთხვევაში არანაირად ხელოვნური ინტელექტი ჩვენ ვერ დაგვამონებს, რადგან ჩვენ არ ვართ სხეულები. ერთი სხეული დავტოვეთ, შევედით მეორე სხეულში. ჩვენი ღვთაებრივი ნაპერწყლის მოკლა შეუძლებელია და თუნდაც ჩვენ სულს ამ საიდუმლო კოსმოსურ პროგრამების დროს ადამიანის სულს შლიდნენ. არა მხოლოდ საიდუმლო პროგრამებში ნეგატიური განწყობილი არსებების, იგივე დრაკონიელები, იგივე რუხები, იგივე ღვთისმლოცველები ატარებდნენ მასეთ კვლევებს, რომ ჩვენ გვშლიდნენ ჩვენ სულებს. და ამ დროს ეს ნაპერწყალი, ღვთაებრივი ნაპერწყალი თავს არიდებს ყველა მახეებს დაგებულს ამ დაშლის სულისთვის. ვერ ხდება მახეში და ეს ღვთაებრივი ნაპერწყალი უბრუნდება შექმნელს. ამიტომ ჩვენ ვერაფერს გავიკეთებს და აქ ინთება სინათლის სხივი. ახლა კი რაც ეხება საკითხს დაყოფასთან დაკავშირებით. აი ბევრი ამბობს რომ იქნებაო გადასვლა. მოხდებაო გაყოფა ადამიანების და როგორ მოხდებაო ადამიანების გაყოფა. ისინი ვინც არ გააცნობიერებს თავის თავს, თუ არ გამოიღვიძებს და არ შეიგრძნობს, რომ ის არის ღვთაებრივი ნაპერწყალი, ამ ასეთ ადამიანებში შეუძლია შევიდეს ხელოვნური ინტელექტი და შეუძლია დაიმორჩილოს სრულად ეს ადამიანები. და ისინი იქცევიან კიბორგებად. შეიძლება ეს საშინელებად მოიჩვენოს ბევრს, მაგრამ ეს არის ფაქტი. ეს ფაქტები უნდა მიიღო. და სინამდვილეში მართლა დარჩა ძალიან ცოტა დრო იმისთვის, რომ გააცნობიეროთ თქვენი საკუთარი თავი, შეიცნოთ თქვენი საკუთარი თავი. იმისთვის, რომ იპოვოთ ის თქვენი ღვთაებრივი ნაპერწყალი და თავი იგრძნოთ ღვთაებრივ ნაწილად. მხოლოდ ეს მომენტი გადაარჩენს ადამიანს და კაცობრიობას და ყველა ჩვენთაგანს. იმისგან, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა არ დაგვამონოს. ღვთაებრივი ნაპერწყლის გაციფრვა, ღვთაებრივი ნაპერწყლის ციფრულ სახეობაში გადაყვანა შეუძლებელია და ხელოვნური ინტელექტი გრძნობს ამ ღვთაებრივ ნაპერწყალს, იცის რომ ის ძლიერია და მას ვერ მოერევა. ეს ღვთაებრივი ნაპერწყალი უფრო ძლიერია ვიდრე ვიბრაციებიო. ამიტომ ამ ღვთაებრივი ნაპერწყლის დამონება შეუძლებელიაო. და როდესაც ადამიანს ესმის რომ ის არის ღმერთი, თანამონაწილე ღმრთისა, შექმნელისა და როდესაც ადამიანს ესმის რომ მას აქვს ღვთაებრივი ნაპერწყალი, ამ ადამიანების მიმართ ხელოვნური ინტელექტი
ძალას კარგავს. ვერანაირი მხრიდან ვერ მიუდგება ასეთ ადამიანს, რომელშიც ძლიერია ღვთაებრივი ნაპრწკალი. იმის გამო რომ ადამიანმა თუ მიიღო თავისი სხეული კი არა ჩათვალა რომ ის არის სული და არა სხეული, თავარი სულია და თავისი ღვთაებრივი ნაპრწკალი შეიმჩნია, მიაგნო, ის ძლიერია, მაგას ხელოვნური ინტელექტი ვერ მოერევა. და ამ ღვთაებრივ ნაპრწკლამდე ვერ მიდის ხელოვნური ინტელექტი. ვერ აღწევს. არანაირი მაღალი ტექნოლოგიების მეშვეობით, ვერანაირი მაღალი ტექნოლოგიების მეშვეობით, გარეთა ტექნოლოგიებზე მაქვს საუბარი, ვერ დაიმონებენ ღვთაებრივ ნაპრწკალს. თუნდაც სული დაშალონ. ღვთაებრივ ნაპრწკალს მაინც ვერ დაიმონებენ. ადამიანების ერთი პარტია ხედავდეს იქნება დაჩაგვრას, ტანჯვას და ნეგატიურ ყველა მოვლენებს, ადამიანების მეორე ნაწილი კი ხედავდეს იქნება სულიერ განვითარებას, მშვიდობას და ასე შემდეგ პოზიტიურ მოვლენებს. და ამით გაიყოფა დონები და ეს არის თქვენი არჩევანი. მე მithქვამს, მე კი არა პერესის ვიდეო რომ გადათარგმნე, პერესმა თქვა, ისმაილ პერესმა, მაგნიტი ვითაო, აი რა დონეზე იქნებიო და თუ მოხდაო ეს ამოფრქვევა და მომენტალური გადასვლა მოხდაო, ხო? მაგნიტი, იმ დონის მაგნიტი რა დონეზეც ხარ თქვენ, ავტომატურად მიგიზიდავ თუ გადაგიყვანთო. სპეციალურად არავის არ გადაყავს, არავინ. ისინიც კი, ვინც ვერ შეძლებს, ისინი მაინც უკტავის სულები არიან. კი, შეიძლება მაგათმა ვერ შეძლენ გადასვლა და მოუწიათ თავის ავატარების დატოვება, მაგრამ ის მათი სულები ხომ უკტავია, ისინი განსახიერდებიან თავიდან უკვე ამაღლებულ დონეზე. და თქვენ, როდესაც მოვა დრო, თქვენ მიხვდებით, რომ ეს არის თამაში. ამით ვიდეოს ვამთავრებ დროებით, მადლობა ყურადღებისთვის.